Lelos generaluri mdivani, Irakli Kupradzea, ჩვენი შემდეგი სტუმარი, Irakli საღამომშვიდობისა, მადლობა დიდი, რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას. Ეს გულში როცა ვუსმენდი Salome Zurabishvis, რომ თქვა, რომ ეხლა ნახავენ, რომელი Salome ურჩევნიათო, ანუ პრეზიდენტი თუ მათ მოკლეთ, ესე უნდა მოვთარგმნოთ, ხო, მათ დაქვემდებარებაში მყოფი პრეზიდენტი თუ თავისუფალი, მომენტალურად წამომივიდა თავში, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან პრეზიდენტი, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში, ჩემ საქმეში, თუ რამე მესმის პოლიტიკაში, politicor procesebshi gamoritskhulia da khomar sheizleba vipikrot rom mas aqs molaparakebebis soret lelostan me vitsi rom gaqt gadasarevi urtiertoba tkuens partias Salome Zurabishvilitan anu ragats aseti gegma khomar mushavdeba mesame tsentri tsinas archevnot sadats ert-erti lideri sheizleba iqos an gadaqenebuli an sulats mokmedi prezidenti mogesalmeb mogesalmeb matlobamotsovistvis matloba tkuen Salome Zurabishvili, საქართველოს პრეზიდენტი, რომელსაც ამჟამად იმპიჩმენტით ემუქრება ქართული ოცნება, წარმოადგენს სამწუხაროდ და ეს ქართული ოცნების ბრალეულობაა მხოლოდ ერთადერთ მაღალი თანამდებობის პირს ჩვენ ქვეყანაში, რომელიც ღია და შინაარსობრივად სწორად გამოხატავს ქართული ხალხის დაკვეთას ევროპულ ინტეგრაციასთან დაკავშირებით. Ეს ერთი. მეორე, ამ შინაარსიდან გამომდინარე, ლელოს რა თქმა უნდა მსგავსი მნიშვნელობის ევროინტეგრაციის პროცესში, მსგავსი მნიშვნელობის სახელმწიფო ინსტიტუტთან, რომელსაც ზურაბიშვილი წარმოადგენს ამჟამად, აქვს კარგი ურთიერთობა, კი? Ჩვენ ვიყავით ის ერთადერთი პოლიტიკური პარტია, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოში ვიყავით წარმოდგენილი სასამართლოს მეგობრის შესაბამისი დოკუმენტი. სხვა შორის, ხო და აი ამანაც გამიმყარა ეს სიამაყით შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ ის სამი ღირსეული მნიშვნელოვანი მოსამართლე საკონსტიტუციო სასამართლოდან და მათი არგუმენტაცია, რატომ დაწერეს განსხვავებული აზრი და არ დაუჭირეს მხარი Salome Zurabishvilis იმპიჩმენტს, სწორედ ჩვენს დოკუმენტს ეყრდნობოდა ერთ-ერთი დოკუმენტი, ეგრეთ წოდებული ამიკუსი, ანუ სასამართლოს მეგობრის დოკუმენტი, რომელიც წარმოადგენდა და კომპეტენციურ დავებზე იყო საუბარი. ანუ სწორად ვუდგებით შინაარსობრივად კომპეტენტურებიც ვართ და ეროვნულ პოზიციასაც გამოვხატავთ. Salome Zurabishvilisადმი, პერსონისადმი კი არა, სახელმწიფო ინსტიტუციისადმი და იმ პროცესისადმი, რაც გულისხმობს ევროინტეგრაციას, ქართული ხალხის დაკვეთას და ამ ევროინტეგრაციის ხელშეწყობას, რაშიც Salome Zurabishvili პოზიტიურ როლს თამაშობს. ეს ყველაფერზე მიპასუხეთ იმის გარდა, რაც მეკითხეთ. მარტივია, არანაირი კომუნიკაცია. ანუ გამორიცხოთ თუ არა, რომ Salome Zurabishvili შესაძლოა აღმოჩნდეს აი იმ რაღაც სავარაუდო მესამე ცენტრი თუ ალტერნატიული ცენტრი, არ ვიცი რა იქნება, ლიდერად, რომელიც სავარაუდოდ ჩემი ინფორმაციით ლელოს გარშემო მიდის ყოველ შემთხვევაში ამაზე მუშაობა შეიკრიბება. ამ ეტაპისთვის არანაირი მსგავსი კომუნიკაცია ან კონსულტაცია არ მიმდინარეობს. Salome Zurabishvilთან შეთავაზება არ შეთავაზება არ ქონია. ანუ მისი მხრიდან ხომ არ ყოფილა რაღაც მოსინჯვანი ადამიანი? არა, მსგავსი კომუნიკაცია საერთოდ არ ყოფილა. ჩვენი ერთადერთი ახლა საერთოდ მნიშვნელოვანი თანაკვეთის წერტილი არის ევროინტეგრაცია, კანდიდატის სტატუსი, რომლის მიღების პროცესშიც ახლა უნდა იმყოფებოდეს ჩვენი ქვეყანა. ლელო ამისთვის მართლა ძალიან ბევრს აკეთებს და გამორჩეულად ბევრს აკეთებს. კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესში ჩვენ როგორც ოპოზიციურმა საპარლამენტო პარტიამ უკვე ძალიან ბევრი რამ გავაკეთეთ, შევძელით. ეს იყო ევროპის დედაქალაქებში ვიზიტები, ეს იყო ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებთან ევროპის მიღმა კომუნიკაციები, ეს იყო შესაბამისი დოკუმენტების მომზადება, ეს იყო საპარლამენტო მუშაობა. სამწუხაროდ მინდა ვთქვა, რომ ჩვენი პარტიის და კიდევ რამდენიმე პოლიტიკური ჯგუფის გარდა ბევრი პარლამენტარი საერთოდ გამქრალი იყო ამ პროცესისგან, სხდომებს არ ესწრებოდნენ, 12 რეკომენდაციას რაც ეხებოდა, რეფორმებს რაც ეხებოდა. ჩვენ ამაში წვლილი შევიტანთ, რომ ჩვენი მთავარი მიზანი ახლა გამოწვევა არჩევნების ჩატარებასთან ერთად, დემოკრატიულად და ხელისუფლების ცვლილებასთან ერთად, მნიშვნელოვანი რომ კანდიდატის სტატუსი მიიღოს ამ ქვეყანამ და ამაში ჩვენ წვლილი გვქონდეს. აი მოდით კითხვას დაგისვამთ ხვალინდელ დღესთან დაკავშირებით, ლელოს რა პოზიცია აქვს? Salome Zurabishvilis მოწოდება მოისმინეთ, რომ ოპოზიცია იყოს გარეთ, მე მარტო დავდგები პატარა კაცებთან. მამუკა ხაზარაძის შეფასებას წავიკითხავ და სწორედ მისი აი ამ სტატუსიდან გამომდინარე შემდეგ მექნება თქვენთან კითხვა. აი რა დაწერა ლელოს ლიდერმა საკონსტიტუციო სასამართლოს პირდაპირ თქვათ რა, მეგობრებო, მიკი მოკიბის გარეშე თქვათ სამარცხვინო გადაწყვეტილებაზე, რომელსაც არ შეუერთდა სამი მოსამართლე, სხვა შორის ერთ-ერთ მათგანზე ირინა იმერლიშვილზე, მე მქონდა ეს მოლოდინი, რომ არაფრით არ მოაწერდა ხელს ამ გადაწყვეტილებაზე.
scotileba, sa ira, ratom, ca ce mi dam ochii de buleba, da, na ce ni raciho, na hetho. Trebuie sa constituție, sa samarhom, antisahemci po ebrevi, gada scotileba miro, prezidenti, da, da, na șaula imașina, ce ni cuet nis constituția și gadsha de buli mistra pe bisahsuleba, sem sahurebo, da, gauhtet europis naceli, da, mi vigot candidati statusi. E sa ris ruset izdavale, bis pirnatla ce suleba, am jama duco, Ivani Shuli smie, da, cum de barebuli sa constituție, sa samarhos mhridan, madluba sam mosamartles principul obistuis, brzola grzeldeba rusuli, ocnebis, heli suplebidan, ceamășorebistuis, esi o mamă cu hazarazis reacția. Saka Shuli zgan schadeba cavikit, hecegan, romelic ambob, som bizina Ivani Shuli zgegmada tamașia, salome zurabishuli zpchalepsi swamsi z impeachmenti. Gan schovebuli amovikit, hemam cu hazarazis gan schadeba și tkweniazret, salome z impeachmenti. Dacă gmeli romeți aruici, ce debatora, ce era vicit, mihmaram de nihmașeile, bai, dosoc nebas, es bizinas tamașia. Biznes tamaši aris isrom, sarto de impeachmentis procedura, dres arsebobs, im prezidentis mimert, romelis eurointegrațiis procesului, șromobda da mușaobda. Es procesi sarto de romarsebobs, aris biznes Ivanișulis, da, cu eta romasa sa asfule, ben sahele guare birak, li kobah za ikne bagari bașul, am sahele guare, psa ne mișul barak, ki es ar biznes Ivanișulis procesi, magram ara iserogorts Mihail Saakashvili garmartaus. Ai magalitat, ar mă vorbi de bia, am istkos, Mihail Saakashvilis posta, da, mamuka hazara de post, șoris, aris zalean didigan suhoeba. Mamuka Hazara de Hedavsi, Mosamartlebs, da, Matcina, de Gobas Romelis, Girsebis, profesionalismis, calificiros, patriotismis, parglebs, da, Madlobas, ძალიან კარგი და მაღალი კოეფიციენტი პოლიტიკაში. Mihail Saakashvilis განცხადებაში და პოსტში ისევ საკუთარი თავის გარშემო ტრიალებს ამ სცენარის განმარტება, რომ ის არის მთავარი, რომ მის წინააღმდეგ კეთდებას ყველაფერი და არ არის ყველაფერი ერთი ადამიანის გარშემო ამ ქვეყანაში აწყობილი, არც ივანიშვილის, არც სააკაშვილის. Ამ ქვეყანაში არსებობს კი ინტერესები, არსებობს რუსული ინტერესი და არსებობს ეროვნული ინტერესი. Ქართული ოცნება ემსახურება კრემლის და რუსულ ინტერესებს. Ამ საქმიანობით იმპიჩმენტის პროცესი ემსახურება, თორემ რა საჭირო იქნებოდა ასეთ Zime, gadam, scuet, moment, ci impeachmentis proceduris, dați ceva, romuză, ce mă partner, mă gagete, zganat, gand, schadele, bida. Cine ar fi? Ho, ar fi. Dar adros, dar izgamo, irakli, ai mesuri, ai tavar. Am asarvam, bo pimitom, rom, gadat se mașe, uputo, ragat, snairat. Am asarvam, bo pimitom, rom, vihat sa stoale, bi auhi, o da ragat, pur, ai, isini moa, bara, gavala, mazuam, baviara. Armă udgenelia, kvehnis prezident, sa samartleb de status, smire biscin, imitom, rizgamo, ratom șehti europe lidereps, ratom șehti macrons, ratom șehti steinmeiers, ratom șehti șavmișes, plus gavih senotra, sakutari harjebi, dara, garibașulivit, samtarobo, bortis gamo, henebit, tavisi o jahisi interese, e armă udgenelia, ra. E sariga samartleb de buhalteria, iraglic. Kobakhidzis mier, bidzina Ivanishvilistvis, zvenad mirtmeuli samartlebrivi buhalteri, romelsic matchoris ar chven ar unda shevite da tavari shinarsia. Esa prezidentis instituti, romelsac am shemtkhovashi Salome Zurabishvili tsarmoadgens, is adamiani shromobda eurointegratsiis protsesistvis Evropis dedakhalakebshi tavar politikur liderebtan, romelsadanats svata shori Salome Zurabishvilis miesuleba da Irakli Gharibashvilis ar miesuleba. Ertadert mkhardamcheri darcha Viktor Orbani, adamiani romelis dges Putin Nicida șehodraze, dar scoate șoris, orieta, stormel, cel, spirul lui octombrie, sarcevne, bis, țin, odhid, ghitadre, Mihail Saakashvilis, adzliere, da, da, harsul magreb, da, Hrilova, Maxos, Kutaisi, Kutaisi, centralul stadion, za, mimartuaro, arda, brundet, carsul, și, da, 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 Autoritare, mocavșire, caos. Dres, ertaderti, schvatașorii, Europa, și romelic, Europul, sirce, șitski, sakmod, zime, mocem lobi, cargeblops.
ეს ერთი ამბავია, რომელზეც თან ხვდებით. ხვალ ლელო არ იქნება წარმოდგენილი კენჭის ყველაზე. სანამ ამ შეკითხვას დამისვამ, თუ ეს არის ღია გაცხადებული პოზიცია. ლელო, სალომეს მოწოდების შემდეგ იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული? მათ შორის ეს კი, მათ შორის, იმიტომ რომ პრეზიდენტი, რომელიც იმყოფება საკმაოდ დიდ წნეხში, მისი გათვალისწინება საკმაოდ მნიშვნელოვანია. მათ შორის მნიშვნელოვანია, რომ ამ ფარსის პროცესში, ზოგადად ფარსის პროცესში, არ მივიღოთ მონაწილეობა და ჩვენ იქ ვერ ვხედავთ საკუთარ თავს იმ კენჭისყრის მომენტს გულისხმობ, რომელზეც დადგება ეს გადაწყვეტილება და იქ არ ვიქნებით ჩვენ წარმოდგენილი. მაგრამ იქნებით სხდომათა დარბაზის გარეთ, იქნება ლელო? შესაძლებელია, შეიძლება გაკეთდეს პოლიტიკური განცხადებები, ეს უკვე მეორე ხარისხოვანი მთავრობა, კენჭისყრის პროცესზე არ ვიქნებით წარმოდგენილი. ამ ფარსის მონაწილეობა საკუთარი თავი არ მიგვაჩნია და არც არასდროს ლელო არ კეკლუცობს, ყოველთვის საკუთარ თავთან და მოქალაქეებთან ხალხთან მართლები ვართ, რომ პირდაპირ ვამბობთ, რომ ამას ვთვლით, ამას ვაპირებთ, ის მოგწონს, ეს არ მოგწონს. მათ შორის ადამიანები, მათ შორის პარტიები, მათ შორის მათი იდეები, ზოგს პოზიტიურად ვაფასებ, ზოგ ნეგატიურად. სალომე ზურაბიშვილის მიმართ ეხლა თუ ასეთ სოლიდარობით ვარ ამ წამს გამსჭვალული, თქვენს ეთერში, წინა ეთერებში ძალიან მძიმედ გამიკრიტიკებია იმ გადაწყვეტილებების გამო, რაც მას მიუღია საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებით, მიუღია იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან დაკავშირებით, ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით. ამიტომ ჩვენი სიძლიერე არის ის, რომ ვართ მართლები. ნებისმიერ მომენტში ნებისმიერ გადაწყვეტილებას და ნებისმიერ პირთან მიმართებით. ეხა გამახსენდა, თქვენ რაზეც აკეთებთ ახლა აქცენტს, სოციალურ ქსელში რაღაც რეპლიკების დონეზე ასეთ შეხმაურებები მაქვს ხომ შიგადაშიგ. ინგა გრიგოლია, შენ არ იყავი სალომე ზურაბიშვილს როგორ აკრიტიკებდი და კი და ამიტომ დღეს თამამად ვაცხადებ, რომ ხო, მე ვიყავი, რომელიც ვაკრიტიკებდი, რომელიც მისი არჩევნების დროს მას კატეგორიულად არ უჭერდა მხარს, მაგრამ რომელიც დღეს სალომე ზურაბიშვილის ინტერესებს რომ იცავს პრეზიდენტის ინსტიტუტს და ფეხქვეშ გათელვის მცდელობას ეწინააღმდეგება აი ამ სუსტი კაცების მხრიდან, როგორც თავად თქვა ირაკლი კობახიძემ და შემდეგ სალომე მოთარგმნა, როგორ პატარა კაცებიო. ანუ პატარა კაცებთან სალომე ხვალ აღმოჩნდება მარტო, ირაკლი? რა მოლოდინი გაქვთ? მან თქვა, რომ მე ვიტყვი ჩემს სათქმეს. საერთოდ გონიათ, რომ იმპიჩმენტს მიიღებენ? დარწმუნებული ხართ, რომ ხმები მათ უკვე ჯიბეში შეიძლება არედოთ? შესაძლებელია ეს ხმები უდევთ, შესაძლებელია არ უდევთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ დღევანდელი საპარლამენტო ოპოზიცია არ არის მყარი და ის საპარლამენტო პარტიული სიები, რომლებიც წარდგენილია და ლელოს ეს ნამდვილად არ ეხება, ლელოს შემადგენლობა და ლელოს პარტია ზოგადად არის, მინდა ამას ხაზი გაუსვა, შეიძლება ვიღაცისთვის საწყენი იყოს, მაგრამ ერთადერთი პოლიტიკური პარტია 20-20 არჩევნების შემდეგ, 20-20-ში დაუფუძნდით რეალურად საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, სადაც არ ყოფილა მძიმე რყევები, არ გავყოფილვართ, არ გავხლეჩირვართ, არ გაგვცევია ადამიანები, ერთადერთი სტაბილური პარტია, რომელიც შეიკრა კონკრეტული იდეის გარშემო, იმიტომ რომ არ მოგწონს ქართული ოცნება, მის ოღონდ არგუმენტები გვაქვს უამრავი და სულ მაქვს სურვილი, აი ჩაგვეკითხონ მოსახლეობა, რომელსაც ხვდებით ხოლმე გამაზს მოგყვებით, ჩაგვეკითხონ, რომ გვეკითხებენ, შემდეგ ვხსნით, რატომ არ მოგწონს ეს ერთი ქართული ოცნება არ მოგწონს, მაგრამ არ გვინდა არც ნაციონალური მოძრაობის დაბრუნება, რომელსაც ერთპარტიული მართვის ძალიან ცუდი გამოძახილება აქვს ამ რეჟიმში. მე ვარ ის ამომრჩეველი, რომელიც არც ნაციონალების ამომრჩეველია და არც ქართული ოცნების. ხო, არა, მართლა, და მე ვფიქრობ რა გამოკითხვებით ამაზე მეტყოლებს, რომ ძალიან დიდი პროცენტი არის ამომრჩევლისა, რომელსაც არც ძველი უნდა და არც დღევანდელი მოქმედი, მაგრამ აი როგორ უნდა დაამარცხოს ოპოზიციამ? აი ამასთან დაკავშირებით არის კითხვები და კითხვებზე პასუხი ჯერჯერობით არ არის. ლელო არის სწორედ ამ ადამიანების ხმა ქართულ პოლიტიკაში. გავრცელებული ინფორმაცია, რომ ლელო გეგმავს შექმნას ალტერნატიული პოლიტიკური ცენტრი, რომელშიც შესაძლებელი აღმოჩნდეს ლელო პლუს ნიკა მელიას ახალი პარტია, რომელიც სავარაუდოდ დაფუძნდება, პლუს საუბრები მიდის ანადოლიძის პარტიაზე. შიგადაშიგ გავიგონებთ ხოლმე ასე კულუარებში ელენე ხოშტარიას დროა და გირჩი მეტი თავისუფლება და სხვები. შეგიძლია დამიდასტუროთ, რომ ამ ხალხთან ლელოს აქვს მოლაპარაკებები? თქვენ გენერალური მდივანი ხართ.
Ce-mi zile, ghitratul meu este molo, pare că e bine, am jama dar mi-mi dinare, obsrom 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 mi-mi dinare, გამრავალ ფერონებაზე რეგიონალური საარჩევნო პროგრამების მიმართულებით რეგიონებში ხსნით ოფისებს გვერდდებიან ახალი ადამიანები მათ შორის ისეთი ადამიანები რომლებიც არასდროს პოლიტიკაში არ ყოფილან როცა გაძლიერებაზე ვლაპარაკობთ პოლიტიკაში ეს ძველი სახეები და ერთი და იგივე სახეები კი არა მათ შორის ისეთ სახეები შემოგვყავს ჩვენ რომლებიც პრეზენტაციას გზადაგზა გავაკეთებთ რომ ახლა ვაშენებთ ადგილზე ოფისებსაც მათ შორის რეგიონებში რომლებსაც არ ქონიათ პოლიტიკური არც ამბიცია არც დღეს აქვთ ეს ამბიცია მაგრამ უბრალოდ გრძნობენ რომ ამ ქვეყანაში დგას გადამწყვეტი მომენტი კულტურის მუშაკები რიგით მეცნიერები კარგი მასწავლებლები პედაგოგები ადგილობრივი აზრის ლიდერები ავტორიტეტები რომელსაც პატივს ცემენ ეს ადამიანები გვერდდებიან და ამის პარალურად ჩვენ ვაშენებთ სტრუქტურას მათ შორის საარჩევნო ადმინისტრაციას მათ შორის მონიტორინგის შესაბამის სამსახურებს ანალიტიკურ სამუშაოს წევთ უზარმაზარს რომელსაც მე ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ცვლით აზრებს ის განცხადებები რომლებიც კეთდება ხოლმე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან ერთი მხრივ მათი მოკვლევის შედეგია მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ მუშაობთ ძალიან ბევრს როგორც კანდიდატის სტატუსისთვის ასევე იმ კრიტიკული წერტილებისთვის ხო მაგრამ აი უყურეთ თქვენ ემზადებით ესე პარტიული სტრუქტურის გაძლიერება ამ შემდეგ კულუარებში მე მაინც ჩემსაც ვიტყვი როგორც მე ვიცი მიდის მოლაპარაკება სხვადასხვა პოლიტიკოსებთან მათ შორის რომ შესაძლებელია ლელოში ამოჩნდნენ და აი ამ დროს როცა მიდის თქვენთან მესამე ცენზე რაღაც მონახაზების გაკეთება, იქით სხვა პარტიები თავის გეგმებს დებენ, გამოდის ირაკლი ყობახიძე და გეუბნებათ, რომ 2024-ო კი არა, 2028-ში რომ არჩევნები იქნება, იმასაც ჩვენ მოვიგებთ, ანუ 2022 წელს მე უკვე აღარ ვიცი რამდენი წლის ვიქნები, მაგრამ ბრეჟნევივით ისევ ჩვენ უნდა ვიყოთო და მე მაინტერესებს, აი რას უპირისპირებთ მათ ასეთ უცნაურ ვნებას? Ai martelă ucnaur v nebas, rom sunt tvitoni hone. Mi se vicini, magram. Ho, hedat, me sa me da caria. Ara, imorstul zan žanršia, Irakle Kobachidze, sunt tvitoni. Hedat, magram, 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 hedat, წარსულთან მიმართებით არ გაიმეორებს წარსულ შეცდომებს. Რეალურად ჩვენი იმ საარჩევნო პროგრამით, ახალი სახეებით, ლელო თუ აკვირდებით და დარწმუნებული ვარ რომ აკვირდებით თქვენც და საზოგადოებაც, გაახალგაზრდავდა მათ შორის ხელმძღვანელ პოზიციებზე მიდის თქვენს წინათაობას უკაცრავად. გიწუნებთ, მადლიერებიც ვართ თქვენ მიერ აქამდე მოტანილი ქვეყნის, მაგრამ გიწუნებთ იმას რომ პოლიტიკა სჭირდება გაახალგაზრდა. Მე კი არა, საზოგადოება მე საერთოდ რომ კითხო მე
Ez, საზოგადოებამ დაინახოს, ესეთი ალტერნატიული პოლიტიკური ჯგუფი არსებობს, რომელსაც გააჩნია სიმართლე, პრინციპულობა, ჯიუტები არიან საკუთარ სიმართლეში, ეროვნულ საკითხებზე ლაპარაკობენ, დღეს ვეტერანთა საერთაშორისო დღეა. Საქართველოში ვეტერანთა დღეა და 70.000 ვეტერანი გვყავს ამ ქვეყანაში, რომელსაც არ ჯანდაცვაზე მიუწვდებათ ხელი, არაფერზე არ მიუწვდებათ ხელი. Მაგალითად, ჩვენს პროგრამაში გვიწერია, რომ რეალური დაპირება გვაქვს, რომ ვეტერანის ხელფასი პენსია უნდა იყოს 500 ლარი. Ოღონდ ის კი არა, რომ 500 ლარი უნდა იყოს უბრალოდ. Აი ახლა თუ არა, შემდეგ ველოდები თქვენგან, რომ აი კითხოთ მკაცრად, რომ ai 500 lari როგორ უნდა იყოს და მე მერე ვიქნები ბედნიერი, გაღიმებული, დაუჯდები და მოგიყვებით როგორ უნდა იყოს 500 lari. Მაგალითად, ჩვენ ვამბობთ რომ პენსია საქართველოში უნდა იყოს 1000 lari. Და ეს არის შესაძლებელი. Მერე ველოდები თქვენგან რომ კითხოთ როგორ უნდა იყოს 1000 lari. Ახლა რაც არის ამას როგორ ახერხებს ხო ქართული სახელმწიფო? Მე დაუჯდები და მოგიყვებით იმ მეგაპროექტების შესახებ, რომელიც ხელისგულზე დევს ამ ქვეყანაში. Ჩვენი თავარი მიზანი არის ის, რომ გარდა ამ კრიტიკისა, სხვადასხვა პარტიებისადმი ოპოზიციურ, მაგრამ ესეც იქნება კონკრეტული შეთავაზებები, მე ველოდები განსაკუთრებულად იმ ეთერებს, როცა ამის შესაძლებლობა მექნება და რაც მნიშვნელოვანია და მთავარია. ეხლა ეთერებს, ესე იგი, თაობა დაგვიწუნა, ასაკი დაგვიწუნა, ეხლა ეთერებიც დაგვიწუნა. Პოლიტიკური ველია სამწუხაროდ ისეთი, რომელიც არ გვაძლევს ამის საშუალებას და არა ეთერი და რა თქმა უნდა. Zogjis, bolu periodul sasacilod iksa, ro khalkhshi gavedit, khalkhshi unda gavidet. Sasacilod iksa, magram რომ იცოდეთ როგორ ის შიმშილია ინგა საზოგადოებაში, რომ პოლიტიკოსებს ხელი ჩამოართვან და უშუალოდ შეკითხვები დაუსვან, მაგალითად ჩვენ პარტიის თავმჯდომარე მამუკა ხაზარაძე ამ კვირაში ხუთ შეხვედრა ჰქონდა თბილისის მასშტაბით და რეგიონებში, ხვალ რაჭაში მიემგზავრებიან. Ეს პროცესი გრძელდება და შიმშილია ჩვეულებრივად ყველა ამ შეხვედრის შემდეგ ვტოვებთ იმედიან ადამიანს, ხვდებიან უიმედოები, გაბრაზებულები, მათ შორის განაწყენებული ოპოზიციაზე, ყველაფერზე განაწყენებული, მაგრამ როცა მოვდივართ და გვატყობენ, რომ გულწრფელებიც ვართ, საქმეც ვიცით, კომპეტენტურები ვართ და ჯიუტები ვართ საკუთარ საქმეში. ანუ უკან დახევას არ ვაპირებთ, ხო? ამაც წარსულმა გამოცდილებამაც აჩვენა. Ვტოვებთ იმედიან მოქალაქეებს, რომლებიც ამბობენ, რომ აბა როდის შეიძლება რომ ჩავერთოთ საქმეში, ამიტომ დარწმუნებული ვარ ერთ რამეში, ყველაფერი იქნება კარგად, როგორც არ უნდა დამთავრდეს, ზურაბიშვილის იმპიჩმენტი იქნება, ირაკლი კობახიძის განცხადებები იქნება. Მთავარია შინაარსის გარშემო ერთიანობა და დარწმუნებული რომ ყველაფერი გამოგვია ამ ქვეყნის საქმეში. Მაინც როგორ ფიქრობთ და გადააყენებენ? Დამოკიდებულია იმაზე, რამდენად მოაგროვებს ბოლო 2-3 ხმას, რომელიც აკლია ირაკლი კობახიძეს და მე ვარაუდობ დანარჩენი აქვთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ საპარლამენტო ოპოზიცია არ არის მყარად, განსხვავებით ლელოსგან, რომლის დეპუტაცია, მიუხედავად იმისა, რომ ცოტანი ვართ, განსაკუთრებულად მებრძოლი დეპუტაცია გვყავს. Ამიტომ ველოდებით პროცესს და იმედიანად. Ყველასთან კითხეთ პარტნიორობაზე ნაციონალებთან, ვიცი უკვე დაფიქსირებული გაქვთ, არა? Შემთხვევით გახარიას საქართველოსთან თანამშრომლობაზე ხომ არ ფიქრობს ლელო? გახარიასთან თანამშრომლობაზე ვიმჟელეთ,
და გვაქვს იგივე პასუხი რაც ჰქონდა მანამდე. Რა საუბრობს მაგალითად პარტიის თავმჯდომარე, რომელიც მთავარ ლეგიტიმაციის ღერძია ჩვენს პარტიაში, ყრილობის მიერ არჩეული, მამკა ხაზარაძე, რომ გახარიას მიმართ არსებობს ისეთი მძიმე პოლიტიკური შეკითხვები, მის საქმიანობასთან, ქმედებებთან დაკავშირებით, რომ მასთან თანამშრომლობა ამ ეტაპში სრულად გამორიცხულია. Სანამ ამ შეკითხვებზე პასუხები არ იქნებოდა. Თუ გახარია მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ კაცს ეს პასუხი ანაკლია რატომ გააჩერა, კერძაია საქმე როგორ დასრულდა და რა იყო რესურსი, მისი რაც შეეძლო წინააღმდეგო გაწია, რა იყო პანკისის დარბევა, რა იყო 20 ივნისი, რატომ დააფარა ივანიშვილის ხელი თუ თვითონ მიიღო. Ბევრი ეს დაუსრულებელი ბევრი საუბარიც არ უხდება გახარიას. შესაბამისად ეს არის მისი გადასატყვა. თუმცა ანუ ის რომ გამოვიდეს და რომ თქვას რომ ეს ყველაფერი იყო ივანიშვილის გაკეთებული, ამ შემთხვევაში იფიქრებდი მასთან და მან უნდა გასცეს პასუხები. ხო და რომ გასცეს თქო პასუხები და რომ თქვა. ძალიან ბევრი ბევრის შეკითხვაა, ხო? ერთი შეკითხვა ხო არისო? ამ ბევრ შეკითხვას თუ იქნება პასუხები შესაბამისად, არ ვიცი, მე ამ ახსარება საზოგადოება როგორ აღიქვებს. მაგრამ მნიშვნელოვანია ის რომ არ მხოლოდ თქვენს ეთერში, სხვა სხვა ტელევიზიებში, მათ შორის სახელმწიფო ტელევიზიებიც ხშირად გვეკითხებიან, რომ ლელოს გარშემო, ლელოს გარშემო ეს მიხარია, იმიტომ რომ ლელო არის რაღაც ტიპის საინტერესო პოლიტიკური ძალა, რომელსაც შეუძლია რომ ესეთი რაღაცები გააკეთოს. ოღონდ თავის დროზე აუცილებლად იქნება ყველა. წარმატებას გისურვებთ, ეს იყო ირაკლი კუპრაძის რეაქცია ახალგაზრდა პოლიტიკოსის, რომელმაც დაგვიწრონა აქ ჩვენ წინათაობას რაღაც რაღაცეები, მაგრამ მადლობა თქვენ. მე გეთანხმებ, ქართულ პოლიტიკასაც ჭირდება გაახალგაზრდავება, მედიასაც, მათ შორის აი ток-შოუების დონეზეც კი და მე გეთანხმებით, რომ ხო, რაღაც ახალი ენერგია ჭირდება ყველა ფერს იმისთვის რომ ცვლილებები დაიქონდეს. მნიშვნელოვანი გადატვირთვა, ღირებულები ხო? მადლობა.